გამარჯობა. ეს გადაცემა უცხოსუნელია. ჩვენ კი მისი წამყვანები ალეკო, ილია და ქეითა ვართ. გრძელდება მე7 სეზონი უცხოსუნელი Kids და ახლდება ახალი წელი. და ქართულებს განსაკუთრებულად გვიყვარს ეს დღესასწაული, იმიტომ რომ ძალიან მრავალფეროვანია ჩვენი ქართული საახალწლო სუფრა. ბევრი ნიგვზით და ბევრი ცხიმით გაკეთებული საჭმელები, რომელსაც ძალიან გემრიელად მივირთმევთ ჩვენს და ბავშვებს. მაგრამ მე დღეს შემოგთავაზებ ცოტა განსხვავებულ კერძს, რომელიც დაბალბიუჯეტიანია, ფანტასტიკურად გამოიყურება და ძალიან გემრიელია და ამავდროულად სუყე და შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად ცოტა სასარგებლოც არის. მოკლედ, შეუდგეთ საქმეს, დღეს რას ვაკეთებ, ბავშვებო? ნამცხვარს. რითი? ხორცით. მაშ ასე, ვაკეთებთ ხორცის ნამცხვარს. ამისთვის დაგჭირდება შერეული ფარში, ანუ საქონლის ხორცის ფარში და ქათმის ფარში, კვერცხი დაგჭირდება, ყველი დაგჭირდება, ნაღები დაგჭირდება, მარილი, შავი პილპილი, ცოტა მწვანილი, ცოტა სოკო და ბევრი კარტოფილი. პირველ ჯერზე რაც უნდა გავაკეთოთ, ბავშვებო, ჩვენ გავთალოთ კარტოფილი და სანამ კარტოფილს ვლი, ხო, მე თქვენ მოგაწვით ეხა სოკოს და თქვენ სოკო გამიმზადეთ, ხო? აი, ქეთა გამომართვი, ილია ეს შენ გამომართვი და ეხა ერთი წამით გაჩვენეთ როგორ უნდა დავჭრათ. შეხედეთ? აი ესე, ხო გავჭერით არა შუაზე. აი ესე, თხლათ. ახე. იდი. ყურე. ეს ჩაატრიალე. ახე. აი ეს, ხედა? აი ეს. ფრთხილად, ხო? ფრთხილად. კეთო მაჩვენე? ყოჩახ. ეს გჭირდება? კი, კი, კი. და იქ ასე მოაგროვეთ, კარგი? ხო, კარგი. ხო, მე მანამდე გავთვლი კარტოფილს. ქეთა და ილია, აბა, თქვენ როგორ ფიქრობთ ეხა? აი, როგორ შეიძლება რომ მივიღოთ კარტოფილისგან ცომისებრი მასა, რა უნდა ვქნათ ამისთვის? უნდა მოხარშო კარტოფილი, უნდა დაჭყლიტო. ოჩახ და შეურიოთ უნდა ისეთი რაღაცეები, რომ მიცეს თხელი კრემისებრი ფორმა, ხო? კარტოფილი უკვე საკმარისი რაოდენობით არის, ეხა ეს ყველაფერი გავრეცხოთ, გადავიტანოთ ყოფში და დავადგათ მოსახარშად, რომ გავაკეთოთ პიურე. ცომ. ეს ეხა დავადგათ მოსახარშად, ბავშვებო, და ამასობაში ჩვენ დავშვებით ეხა. ყურე, დაგჭირდება ეხა ხახვი. ხახს უცბად დავჭრი. ილია და ქეთა, კითხვა მაქვს თქვენთან ესეთი. საახალწლო სუფრაზე რა საჭმელებს გაგვიკეთებია ჩვენ? ანუ აი ყველაზე მეტად რა გიყვართ საახალწლო საჭმელებიდან? ოლივია და საცივი. უფ. დე, ილია შე? მე საახალწლო? ხო. ჩურჩხელა? ჩურჩხელა, ჩურჩხელას გიგები. ილია არ ჭამს ჩურჩხელას. მე მგონი სოფლიოში ერთადერთი ბავშვი ხარ, ვისაც არ უყვარს ჩურჩხელა, ვიცი? ეხა უყურე რავშვებით. დავამარილოთ, საკმარისია ცოტა. შავი პილპილი. მიდი ეხა ქეთო, ამოურიე კარგად შერო ისე შენი ლამაზი პატარა თითურებით. ქათმის ხორცის ფარში და საქონლის ხორცის ფარში კარგად შეერიოს ერთმანეთს, ხო? დაგჭირდება ზეთი? ბევრი ზეთი არ გვინდა. მოდი მანამდე მე მაშინ ხახვის მოშიშვას დავიწყე. ეხა უკვე დაუშეგვილია დაუმატოთ სოკო. ეხლა ჩემი საყურადღებო თამაში არის დამალობანა. აჰა, ჩვენ სხვათა შორის დამალობანას ისე ვთამაშობდით, რომ რამოდენიმე დღე ვეძებდით ერთმანეთს მე. ება პრინციპში იმისთვის, რომ ავაწყოთ უკვე ეს ჩვენი ნამცხვარი, ანუ აქ ფენა ჩავდებთ ხორცს და პიურეს. აქ უკვე ყველაფერი მზად არის, გადმოვიტანოთ ეხა ხორცი. ეხლა რას ვაკეთებთ? ეხლა რას ვაკეთებთ ქეთა და ვიწყებთ ამ ყველაფრის აწყობას, მა. კარტოფილის მოხარშულია გადასარევად.
ესე. კვერცხი ჯერ არა, იმიტომ რომ კვერცხი ეგრევე მოიხარშება, იმიტომ რომ ცხელია კარტოფილი. ეხა ნახე რა ვშვებით ილიკო. ვამატებთ მარილს, მა. ვარდისფერი მარილია მომიგო ეგ. ცოტა შავი პილპილი. კეთა და რა დაუმატოთ, იცი? დაუმატოთ ცოტა ძირა. კეთა აბა შენ ცადე. ათხოვეთ აბა ერთ წამით. ეხა დაუმატოთ ნაღები ბავშვებო. ეს არის 32%-იანი ნაღები. ნაღები შეიძლება ჩაანაცვლოთ რძით, შეიძლება ჩაანაცვლოთ არაჟნით, მაგრამ ნუ რავი, არაჟანს მე არ გირჩევთ, იმიტომ რომ არაჟანმა ხშირად იცის ხოლმე დაიშლება, ანუ აიჭრება. აქ არის დაახლოებით 150 მილილიტრი. ცოტაც ერთზეს გავდა. ხო, თხელი. დაუმატო ცოტა караკი ერთი წამით. ეს არის დაახლოებით 20-25 გრამი караკი. ანუ კარგად უნდა გადავზილოთ, მა, უნდა იყოს თხელი, რომ ადვილი იყოს მასთან მუშაობა. პრინციპში შეგვიძლია უკვე რომ დავიწყოთ. მედი აბა კვერცხი. მოიცი? ესე. ესე. ორი ცალი კვერცხი საკმარისია. კარგად შეურიოთ ახლა. აუ მივიღოთ ერთგვაროვანი მასა. ეს არის ფორმა, ეგრეთ წოდებული ჩიზკეიკის ფორმა, რავი, რატო ქვია ჩიზკეიკის, არ ვიცი, იმიტომ რომ შეიძლება სხვა რაღაცებს მოვზადოთ აქ, რომელიც წინასწარ კარგად დავსვარეთ караკით. ეხა უყურე ქეთუნა რავშვებით. კოზით აიღე და გადმოიტანე აქ, აი ესე, შეხედე. ესე გადმოიტანე. ეხა ცოტა აი აქი დადები, ხო? აი ესე გადავანაწილოთ, რომ ეს მე გავასწოროთ, უნდა რომ მივიღოთ ფორმა. კიდე დაამატე. აი ესე ყოჩა. მოიცადე მაქოე. თანაბარი სიმაღლე რო გქონდეს ყველგან, ხო? აი ესე დაამატე, კიდე გადმოიღე. აი ესე წოდები მათ. მათხოვე ხა. ეხლა გადავდივართ მომდევნო ეტაპზე. ნახეთ ბავშვებო, ეხლა რა გვინდა ჩვენ? ჩვენ გვინდა, რომ ამას მოახეხოთ ყველა. ამ შემთხვევაში მე ვიყენებ გაუდას. გაუდა სადავო ყველი არის? გაუდა არის ჰოლანდიური ყველია, მომიგო. თითქმის მთელ სოფლიოში ამზადებენ ამ ყველს. ანუ ყველი გჭირდება იმისთვის, რომ გარდა იმისა, რომ გემო უნდა მისცეს, უნდა შეკრას ეს ყველაფერი და მიცეს აი ეს ოქროსფერი ქერქი. ეხლა ბავშვებო, გადმოვიტანოთ ხორცი. სოკოტი. ხორცი. ხორცი, ხო, სოკოტი არის, კი. და ამოიღე ხორცი. კეთა მოდი შენს და თანაბრად გადავანაწილოთ, ხო? უბრალოდ გადანაწილდეს თანაბრად, ხო? მიდი. ოჩა. აი აქ დაკარეკეთო. ოჩახ, ილია ხა შენ აქ ჩაყარე. აჰა, აი ესე გადავანე. არ დააწვე მთავარია, ხო? არ უნდა რომ ჩავძიროთ. ოჩახ, მათხოვე აბა ერთ წამი ილია. გადავანე წილე. აი სუნია, გეწונה. და ეხა ნავშებით ხეთ აბა. აი ეს ისევ ზემოდან, ხო? ოჩახ ეთო. ახე, რა მაგარი ხარ, როგორ პრაქტიკული საგნები როგორ დაგიმუღამებია. მე სამზარეულოში ყველაფერი დავამუღამე უკვე. ოჩახში, ოჩახში. იმისთვის რომ კონდეს ოქროსფერი და ხრამუნა ზედაპირი, დაახეხოთ
პარმეზანი, აიღე. აი ესე მოკიდე ელიკო ხელი, აი ესე მოკიდე ხელი. ხო, აი ესე შევიდე. დაადე, გაუსნელ, არ უნდა სიჩქარი. ოჩახილი, გამოიყურება ნამსხვარივით. კი. პიცას გავს. კეთო, წვანილს დამიჭრი. რომელი? აი ეს წვანილი ესე. და შეეცადე წვრილა, შე რო იცი, ისე დამიჭრა, ხო? კი. ისე დაიღე, ბლოკი დაქვედიცა. აბა მითხარე. ასე გადმოყარე. იგი მოაყარე შე. ასე. ოჩა. კეთო ცოტა შეიძლება ავიღო? კი. დაჭერი ილია შენ გააგზელე წვრილად. მიდი. აი всё. ჩვენი დაჭრილი წვანილი ეხა ქეთ აიღე. აი ზუსტად მასე მარილივით მოაყარე. ხო, ბევრი აღარ გვინდა, ბევრი არ გვინდა. ეს გვინდა იმისთვის, რომ ცოტა გააცოცხლოს და განეიტრალოს ყველის გემი. აი ესე გამოიყურება ჩვენი ნამსხვარი, რომელიც უნდა შევდგათ ღუმელში დაახლოებით 40 წუთით, მომზადების ტემპერატურა 180 გრადუსი ცელსიუსი. ასე შვილებოდა ზვიფასო მეგობრებო. ზად არის ჩვენი ხორცის ნამსხვარი და სიურპრიზად პატარ-პატარა ლამაზი ნამსხვარი. მაყოფილები ხართ ბავშვები, ხო? ძალიან. ესეთია მარილ მოყრილი? მაგარია. მე ამას ხავშებო. მე მგონი დღევანდელი საღამოს გამოგივიდა, მალე ახალი წელი დადგება და მოდი ქეთა მიულოცოთ, ხო? ჩვენს მაყურებლებს, ჩვენს მეგობრებს ახალი წელი. მეგობრებო, გილოცავთ დამდეგ 2019 წელს და გისურვებთ, რომ ყველა ის სრული, რა ჩანაფიქრი, რაც თქვენ გაქვთ, ყველაფერი აღსრულებოდეთ. რაც შეიძლება მეტი დრო გავატაროთ ჩვენ შვილებთან ერთად, ბავშვებთან ერთად და დაუთმოთ ჩვენი ცხოვრების ყველაზე დიდი ნაწილი მათ. რისი ცოცხალი მაგალითიც არის ჩვენი გადაცემა და ეს მეშვიდე სეზონი უცხოსუნელი kids. როგორ მაჯაროს უყურებ? ბავშვებო, თქვენც მიულოცეთ დამდეგი ახალი წელი. გილოცავ დამნაკსობა ახალ წელს. წარმატებები ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს მომდენო პარასკევს, ასე რომ კარგად ბრძანდებით.